Ახლა უნდა ვისაუბროთ საოპერო თეატრში ერთ-ერთ გამორჩეულ სპექტაკლზე. ხშირად გსმენია ხოლმე, რომ ახალგაზრდები მიდიან საქართველოდან, საკუთარი შესაძლებლობების რეალიზებას ვერ ახდენენ, ან უკეთესი ჰონორარისთვის, ან კარიერისთვის და იქ აგრძელებენ გზას. Მაგრამ მნიშვნელოვანია სწორედ მათი აქ შენარჩუნებისთვის ისეთი პროექტი, რომელზეცაც საუბროთაც ბატონ ბადრი მაისურაძე მობრძანდა ჩვენთან. ბატონ ბადრი, მოგესალმებით. ესე იგი 16, 17, 18, 23, 24, 25 დეკემბერს პუჩინის გამორჩეული ოპერა ჰემა იქნება წარმოდგენილი და ყველა შეგიძლიათ მიბრძანდეთ დაესროთ ამ წარმოდგენას, სადაც სრულიად ახალი დასი, ახალი დასი შერჩევით ახალგაზრდა ოპერის მომღერლები მიიღებენ მონაწილეობას. სტუდენტები. სტუდენტები. ჯერ არ შემდგარი ოპერის მომღერლები, მაგრამ უკვე სტუდენტები. მეც გეტყვით, ორი მათ შორის არის 21 წლის. მეორე პრემიერა იმღერა ამ ახალგაზრდა სოპრანომ, რომელიც 21 წლის არის. ბანი მესამე სპექტაკლი იმღერა. ანუ სვანერად გეტყვით მაშინ, რომ 32 6 პრემიერის 32 მონაწილიდან 28 წარმოდგენილი არის პირველად. მე როგორი რისკია ამ დიდ სცენაზე ამ ხალხის გამოშვება? ეს შევარჩიეთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ხედავდით რაღაც რისკებს და ამიტომ შევარჩიეთ ის, ვისაც ასე თუ არ იყოს სარისკო. Და მეც გეტყვით, რომ ეს ახალგაზრდები ბავშვებს ეძახით ჩემი ასაკით და გამდინარე, ეს მართლა ბავშვები, რომ 21 წლის ასაკში ჩვენი თაობა არ ვიცი ფიზიკურ ფეხბურთს თამაშობდა. ესე იგი, სცენაზე დამხელა პარტიებს ღერია. და ორკესტრთან სიმღერა და უდიდესი კარიერა ექნებათ თითქმის ყველას, ვინც ამ სპექტაკლში იმღერა. წარმოუდგენლად ჟღერ შეიძლება, ხო, როდესაც 21 წლის პიროვნებაზე შეიძლება ილაპარაკ. აი, რეალურად არის ის ნიჭი, რა ნიჭიც იყო, არის და აუცილებლად იქნება. ანუ საოპერო სიმღერა ქართველებისას არის აღწოდებული დიდი ნიშანი. ძალიან სასიამოვნოა თქვენგან ამ სიტყვების მოსმენა. აი, ხა აქ ეკრანზე ვხედავ კადრებს და არც კი მჯერა, რომ ეს თბილისია, ეს თბილისში ხდება და ეს არიან ეს მონაწილეები. ეს არის მონტე-კარლოს ჟან-ლუი გრინდა სპექტაკლი, მონტე-კარლოს სპექტაკლი. ფანტასტიკური, ძალიან ლამაზი სპექტაკლი. თქვენ გააჟღერეთ, რომ იქნება კიდე შემდეგი სამი, მაგრამ ბილეთები თითქმის აღარ არის სამწუხაროდ. ისევე როგორც არ არის ახალწოლ სპექტაკლზე, ჩვენ რეკლამა კი გვაქვს, მაგრამ ბილეთები გაიყიდა, ჩვენ გვიხარია, რომ დადის ხალხი. ერთი ნუ აქვს ამ სპექტაკლს. რა? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ახალი ტიტრებისთვის ახალი შევიძინეთ დიდი დანადგარი. და ამიტომ ყველასთვის მისაწვდომია წაკითხვა. ერთი ნუ აქვს ამ ბოჰემას. აი, თუ ვინმე წაიკითხავს, შეიძლება გული გაუსკდეს ესეთი ტექსტი. და პუჩინი იყო ერთადერთი კომპოზიტორი, რომელიც წერდა ჯერ მუსიკას, მისი გენიოსობა ნახეთ, მუსიკას და მერე უდებდა, ასე ვთქვათ, უსადაგებდა ტექსტს. ესე იგი, ყველა კომპოზიტორისგან განსხვავებული. აბსოლუტურად. ეს ფრანგი მწერლის ნაწარმოების მიხედვით არის. და ეს ზოგადად ესე წერდა, ჯერ რა ტალანტი იყო, რომ სიტყვები ჯერ არიცოდა, მაგრამ მუსიკიდან ასე საოცარი პიროვნება იყო. Da, ეს ოპერა მიხარია, რომ ესე მიიღო მაყურებელმა. ისე ეს ახალგაზრდობა რაღაცა დაბედებული აქვს ამ ოპერას, იმიტომ რომ ინფორმაციაში წერია, რომ თავად ტოსკანინი იყო 28 წლის, როდესაც უდირიჟორა. თეატრში შეიძლება მოიტყუო, კინოში შეიძლება მოიტყუო, რომ ინტერესი თუსმენ, მაგრამ საოპერო თეატრში ვერ მოიტყუები შენ პროფესიონალი მსმენელი, იღებ თუ არა სიამოვნებას თუ უბრალოდ იმიტო ხარ, რომ ფოტო გადაიღო ფილმში, ჭაღის ფონზე. საუბედუროდ ჩემი დაკვირვება ნელ-ნელა ჩოტავდება სმენელი, რომელიც სიამოვნების მისაღებად მიდის ჩვენ საოპერო წარმოდგენაში. ეხლა თქვენ რო თქვით, რომ ბილეთები გაიყიდაო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხوار განსაზღვრა იმანაც, რომ ყოველთვის ახალგაზრდებს მოყვება ახალგაზრდები თეატრში. თავიანთი მაყურებელი ხوار მოიყვანა ამ თაობა. რა თქმა უნდა, ესეც არის. ნაწილი ესეც არის. მეორე ისიც არის, რომ მოგეხსენათ პერიოდი, როდესაც სპექტაკლები არ იყო და ერთი აბესალონდა ეთერი იყო. ახლა 22 სპექტაკლია საოპერო და რა თქმა უნდა ინტერესიც არის, და მაგრამ მართლა ვზადებთ ამ ახალგაზრდებს მოყავთ თავიანთი თაობა. და აი, ჩვენ მაგალითად გვაქვს საგანმანათლებლო თემებიც აქვს მეორე, მაგალითად ახლა და გენერალურზე მოვიყვანეთ, ესე იგი 900-მდე ბავშვი იყო სხვადასხვა სკოლებიდან, რაიონებიდან. და თუ 100 ბავშვი იყო ომაროვის ეგრეთ წოდებული სკოლიდან, ხო? და მეორე დღეს უთხეს მასწავლებელს, რომ ჩვენ თუ წაგვიყვანთ ხოლმე თეატრში, ჩვენ უკეთესად ვისწავლეთო.
Coșa capana zetgazda, gogi meschișuliari senor. Ibatonu, eși co, da, hulut hotchit lis cinandeli tele, arșed că pandemia te-a probleme bico, probleme bico, amazerul la pară că arariș laboratorie bico, arariș o samasi hotchasi costumișem care au companie da se șap. Magram am asupra bătăs, magram să arariț tavarim, amisem dek, premierișem dek, iruelat sau peru istoriași, sacerdos istoriași. Შედგება იტალიურ ენაზე კატანიაში ივნისში ოპერა დაისი. Შეასრულებენ იტალიელები, სუნდი, ორკესტრი, სოლისტები, რა თქმა უნდა, პირველად შედგება. Ეგ ამე სალომი იყო გერმანიაში, მე როგორც მახსოვს, ფიზო ჟორდანი. Ხო, ეს დაისი პირველი დეციმული ენა არის ჩვენი. Და ხა იტალია მექა. Ცხადი. Da, ისე გასტროლები არის, რა თქმა უნდა, და მღერი ვართ ორიგინალში, მაგრამ პირველად არის რომ იტალიელებია ესა. Ეს არის ივნისის ბოლოა. Უნდა გავაშუქო. Მე მგონი უნდა წავიდე მთელი გუნდი გავაშუქო, რადგან 24-ში იქნება თაქთაქიშვილის თვარის მოტაცება ნეაპოლის თეატრში, ის ასეთივე ფორმატით. Თან კაი ეს კლავირებს რო უშვებთ ეს. Შემდეგ აბესალმოდა ეთარი უკვე 25 წელს, არგენტინაში იქნება 26 წელს, ეს უკვე შევარჩევ სპექტაკლს. Არგენტინაში მე და შემივდივართ ნამდვილად გამოდის საოცარი ქვეყანა. Შაიცერ გიორგი კალენდარი. Შემდეგ ბატონო ბადრი. Და ესე პირველად შესრულდება ქართული. Ჩვენ უკვე გადავთარგმნეთ ეს სამი ოპერა. Აი მიდოდა მეკითხა, უკვე გადათარგმნეთ. Ანუ ამაზე უკვე მუშაობა დასრულებულია. Რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. Da, ასევე შერჩეულია თეატრები, ასევე შერჩეულია მოედნები, სადაც ფიქრობთ, რომ უკვე ქართველებს მონაწილეობით შეიძლება უფასოდ ქართველებს ჩაუტაროთ ეს წარმოდგენები. Da, რაც მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრი არიან, თუნდაც იტალიაში, საფრანგეთში, არგენტინაზე რა მოგახსენოთ, მაგრამ ასე რომ გვინდა რომ ეს ქართული ოპერა გაჟღერდეს იქ, სადაც ეს არის ქართული ოპერის ამასთანავე ძალიან დიდი პოპულარიზაცია. Არა მარტო ოპერის, მე თუ მკითხავ, ზოგადად საქართველოს ძალიან დიდი პოპულარიზაცია, რადგან ეს არის ევროპული კულტურა, ეს არის ევროპაში დაბადებული კულტურა და ჩვენ იმ ქვეყანაში ისინი გვისრულებენ ჩვენ შედევრებს. Ასე რომ მე ვთვლი, რომ ეს მართლა საინტერესოა. კახი სოლომნიშვილი და ლევან ჯაგაევი არიან დირიჟორები, ხო? რეჟისორი ვინ არის ამ სპექტაკლის? ჟან-ლუი გრინდა, ეს მონაკოს და ორანჟის თეატრის სამხედრო ხელმძღვანელი, მისი დადგმა და შემდეგ განახორციელეს ჩვენმა რეჟისორის ასისტენტებმა და დიდი მადლობა გადაუხადოთ, რომ წყინვალეთ გაართვეს თავი. Არ არის ადვილი ოპერა, მოგეხსენებათ. Ხო და ამიტომ დიდი მადლობა საერთოდ კოლექტივს, ძალიან გულით მოეკიდეთ, მაგრამ მაინც ხაზს გაუსვავდი იმ ახალგაზრდების მონაწილეობას, რომელსაც აბსოლუტურად სხვა ელფერი შემატეს თუნდაც ოპერის სცენას. Რა თქმა უნდა. აბსოლუტურად, ოღონდ ჯანსაღ რაღაც ნამდვილ აი ბავშვებს ხო სტანისლავსკიდან გამომდინარე, ბავშვების რეაქცია ყველაზე მნიშვნელოვანი. Აი რაღაცა ის დაიბადა, რასაც აი პატარა ბავშვები ცრემლი მომდიოდა ყოველ იყო ესეთ სპექტაკლი ბიძია თომას ქოდი, სადაც აგროვებენ ფულს, რომ ტყვე გამოისყიდონ და ყრიან ქუთში ამ ფულს. ბიძია თომას ქოხი. Და ყრიან ქუთში ამ ფულს და თვლიან და დააკლდათ და რა ვქნათო, სენ ავანსცენაზე გამოდის არტისტი და უცბად ერთი ბავშვი ამოდის პარტერიდან. მაყურებელი აგდებს ამ ფულს, მოყვება მეორე, მესამე და გროვდება იმდენი, რომ თელ ბანაკს გამოისყიდი, მაგრამ ეს ემოცია, როცა შენ შეგიძლია რომ თანამონაწილე კათარზისი განაცდევინო, მაყურებელს ესე ძალიან მნიშვნელოვანი და აი ეს ერთი პროექტები, სადაც ახალგაზრდების დაინტერესება გულისხმობს მაყურებელს პირველ რიგში, იმიტომ რომ ძალიან გაგვიჭირდა მსმენელი, იმიტომ რომ აბსოლუტურად აი სულიერი მოთხოვნილება და დაახლოებით ჩვენ დედაქალაქის მაცხოვრებებისა 1%-ით მგონია რომ არ არის რომ აი მოდი შაბათს წავიდეთ ოპერაში, დავსხდეთ და უსმინოთ და მივიღოთ სიამოვნება. იმიტომ რომ ეს ფუფუნი აბსოლუტურად გეთქვით იმ ოპერამაც უნდა განაპირობოს რაც იდგმება და იმ სახიობებმა რომლებიც ჩიკით მონაწილეობენ რაც შენ აღნიშნე ნიკოლოს ახალგაზრდებს მოყავთ ახალგაზრდები და ეს ინტერესი ჩდება მით უმეტეს ნუ ბოჰემაზე როდესაც არის საუბარი ცალსახად ახალგაზრდულია და შესაბამისად ნუ ინტერესი
ესეც უფრო მეტი არის ალბათ. და დაას ინტერესო რატო არის მიჩნეული ეს ოპერა ყველა დროის ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ ოპერად, იმიტომ რომ საოპერო სპექტრი ძალიან დიდია, კონკურენცია სპექტაკლებს შორის ძალიან დიდია, მაგრამ ეს ბოჰემას რა აქვს ესეთი? ბოჰემა. აი ეს სული სპექტება აქვს ის მაშინ სვანერად გეტყვით უკვე ვთქვი და აი როდესაც წაიკითხავ ტექსტს. დიახ. ხა, ტექსტიც. O mașină mi-a servit ora, ras indidredevs, ragri znoba, ra romantica, tunsa ra romanticul muzica și hoverizmia, textiari absolut romantism. Da, aia este ragat genialuba, am textis, ratma unda, pucinis absolut genialuba, ara es adamiani, are o adamiani, mă gândesc. Ara mi-a servit opera, ședeuri, macioris bohema. Ჩვენ მაქსიმალ ჩვენ პუჩინის ფესტივალზე უკავიყავით, მასაც გეტყვით 24 წელს არის პუჩინის 100 წელი გარდაცვალებიდან. თელი სოფლიო აღნიშნავს და იქ ჩვენ შევძელით და ისევ ჩვენი თეატრი მოვათავსეთ ამ ღონისძიებებში, სადაც 24-ში მივიღებთ მონაწილეობას ამ ღირსშესანიშნავ თარიღში. და პუჩინი იყო, არის და იქნება ყველაზე ალბათ ყველაზე დიდი კომპოზიტორი, საოპერო კომპოზიტორი ვერდისთან ერთად მსოფლიოში. Marica, mă gândesc, mete și pe Iuri să cumpere gamogucita, opere, cartule, opere, triumfi, mama va fi plebi, midis, da, midis, asta e rocul la plebi, ca să șuche belia. Salem, mi-e fadia. Da, uite, scot, da, asta e șemdec. E tipsmet, tipsmet, idem mai interesant, da, ich sneba, e tipsmet, e tipsmet, e tipsmet, e tipsmet, e Ita i ce s-au obrut teha su cartul muzica de Abesalomid, Paliașului, Victor Dolidze, Arachișul, așa ceva. Ai trez, ahal gazda vocalistă, și roga da sareva tagua, sa kmevici. Ahal gazda compozitor, bitu Arian, Zlavrat, Raudon Basargulis, cum Haris, Sromlevic, ai... Nu, Arian, ahal gazda vic, ahal gazda vic, moia zreba, ahal gazda compozitor, moia zreba, rodisat s-au urmuz dat gada cildeba, ukaim, că o za hutis li ან უნდა იყო მართლა გენიოსი, ან სხვა პლატფორმა ეხლა ყველაფერი ამის განსახორციელებლად არც თუ ისე ადვილია ოპერის ახალგაზრდა, ასე ვთქვათ, ახალგაზრდა კომპოზიტორის ოპერის შესრულება, რადგან მაყურებელი არ არის ჩემის აზრით ამის მუსიკისადმი მზად, ჩემის აზრით. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ გვაქვს გეგმაში, პირადად მე შევხვდი ორ სამ კომპოზიტორს, რომელიც გამოხატეს სურვილი, ჩვენ განვიხილავთ ამ თემას და ჩვენ შევეცდებით, რომ განვახორციელოთ თანამედროვე ქართული რამოდენიმე ოპერა სხვადასხვა ფორმით. შეიძლება ნახევრად ზოგი შესრულდეს ნახევრად საკონცერტოდ, ზოგი შესრულდეს დადგმის ფორმატში, ზოგი შესრულდეს მცირე დარბა შეგრეთ წოდებულ, რომელიც გადასაკეთებელია იმისათვის, რომ შესრულდეს რამე, რადგან რეალურად სცენა არის დაკავებული, რეალურად არის ოპერა და ბალეტი. სამწუხაროდ ოპერის მიმართულება მხოლოდ სცენაზე შეუძლია გაიაროს ესეთი რეპეტიცია, რადგან არ აქვს სხვა დარბაზი, მოცულობით გულისხმობ და ამიტომ სცენის დაკავების პრობლემა არსებობს. ამიტომ როდესაც სპექტაკლი იდგება, ორი თვე შეიძლება ფაქტურად გაჩაგდეს სცენა. Nu, ești tu mai ro Șur să agar ceva la amte, mai și vreau tu iro, ce gua, că mai și ro, mahal gaz, absolut urat, zalien, ca ghi, tu hada suit. Randele la gamar trebuie să vă randele, tu mai zic, ma pure, să zic, mere, am zis, eu mere, la pargot, ma gram ce gua, mu la pare, eba, ori sam compozitor, dar omul îți. Romlis operează ce spune. Asta e un gunieru, zalien, didi problema, sau operă resurs. Evandel, realist. Მე არც კი ვიცი ერთი რეჟისორის გარდა, რომელიც ჩვენთან არის ასისტენტი რეჟისორის, ზაზა აღლაძე, რომელიც კითხულობს, შეუძლია წაიკითხოს პარტიტურა და არის გათვითცნობიერებული მუსიკალური მიმართულებითაც. Და ისე ზოგადად ჩვენთან არ არის საოპერო რეჟისურა, როგორც ეგეთ მოგეხსენებათ. Чем დროს არის ხო თეატრალურში და მე მგონი ეხლაც არ არის. აქ ალბათ კონსერვატორია თუ რაღაც ეგ უნდა გაერთიანდეს ამ ამბავს, რომ ძირეული პრობლემებია და ამას ალბათ უნდა. Არა, არ არის ის ვინც ასწავლის, საუბედუროდ არ არის ადამიანი, რომელიც ჩაატარებს ლექციას. Ალბათ თუ გაიგზავნება რამდენიმე ახალგაზრდა რეჟისორი სასწავლებლად, რომ ისწავლონ ეს პროფესია, მე მგონი ეხლა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ეს. Ну, ეს ზოგადად ჭირს ყველგან ესეთი კომპლექსური რეჟისორის მოძებნა, ამიტომ დგავენ კინორეჟისორები, ამიტომ დავენ დრამის რეჟისორები მთელ მსოფლიოში, ხო? ამიტომ არის მეტნაკლებად კარგი თუ არა კარგი სპექტაკლები. Ზოგადად ჭირს კონკრეტულად საოპერო რეჟისორის
profesiași în ceilis. Sfaga, ne-a zamez golis, mă. Iki, iki, iki. Magram, iki, aici, Robert Wilson-i da Zefirel, de iseti sahelep da goarebia, nu... E baton. Eha, magalită, Zefirel-i arari, tu cuat, sau operul regisori. Magram, mi si dat gumule aida, rat, tu cam boita, ne tam grugur, șel, bă, tu cuat, aga, ținet, gauți, eu critica, dat cu aroes, arari, profesional, zna, Magram, arcer, sarcunda, musical, urgana, treba, magram, ce da, vă zăia, la parac, și el va face amogi, vardes, i se forma ce mușa o mene, i se spectacle scumia. Magram. Ma e genie, hatra bicaria, tritonul hatra, e și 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 hatra, Europa și Itzrebaturi, როგორც Mobi, Roguri არის ai capor, mebis costume, bisacet, amazet, smoklet, roi sau brot. Am tu asta zrisit, rog. Rog, da, bulis motu, ako da, isera zvu. Ai, da, da, istan, da, kaši. Es, aki kereba, mitom gagwec, cela e spola peri, șurba si e tko, ak resursi arari, tehnicuri resursi. Tehnicuri resursi, piec argačni, am tom, čem gwicevs, modzevna, ragaz kolektive, bis, romultanac, konkretulat, kontrakt, sahit, vaporne, tam. Magram, amas mașin davam atevdici tras, rato guac mza, rato ce am guac mza producție, ta vis costume vida, cu la prota, atre serie, da, sunt. Mi doru a carari ce hebe. Am dat ce head out spectac, romeli a cargi, varcev de spectacli ce am guac. Romeli țari s-au luat ce putulia, da complecte bulia. La ce heba cartul, se hla cartul, i da, znelia ga, că tot tumca, iste laboratorii, vi sunt ce am ușa, od Liceus teatri, Madrid teatri, Metropoliteni, Venice teatri, Praga teatri, profesionalul teatru, am tam, vac sac, mi dai, se nimic era, men. La scala ori da ca cui câte costume nici profesionale viare. Magram cartul iza anz neliero, dar cartul e mai încălvat. Cartul nu da dat de cartul nu da. Mi tu metes roșca caus. Iese ti genius Robert Scogi meschișul iar omet mușa ob. Sam spectacze Berlin ansamblet dat ca bul metropolitan. Tu nu când mușa ob da. Am mitom așa e care ba. Ik rat da idem ba premiera cei liba iki cos. Tak, tak, și lui stvari smo tace, mi se albata i gaketeba, expectakli, albata i gaketeba. Ama se albata i dimișoloba, ara, tavari, mai ins mimacnia, rom kartuli opera. Atkma onda. Didi, mă,